რაღაც იწყება და მთავრდება. ხშირად უფრო ადრე, ვიდრე ველით. მთავრდება ისე, რომ ვერც ვიაზრებთ. უმანკოსული მოდის და მიდის სადღაც შორს უსასრულობაში, იქ სადაც არის ყველაფერი და თან არაფერი. მირიან, ასე გაქრი შენ როგორც პირველი თოვლი, უკვალოდ, ჩუმად და უკან მოუხედავად. უსასრულობამ ჩაკლაპა შენ, წაგართვა რაც ყველაზე მეტად გიხარო და ის რაც ყველას უხარია, რა, სიცოცხლე. შენ შეუერთდი იმ არსებულს, რომელსაც მუდმივი სიცოცხლე ჰქვია. კიდევ ერთი მოტეხილი ტოტი, კიდევ ერთი ჭრილობა და სევდა. სამეგობროს მოაკლდება სითბო, შენ მირიან ყოველ წამს რომ გსდევდა. შენ სხვის ტკივილს იტკიებდი მუდამ, გაჭირვებულ სულ ზედექი მხარში, შენი ნიჭით მეგობრობით გულით, აკი ყველა ამაყობდით კლასში. ათეული წლები უცებ გაგდა და ჩვენ მაინც იმ ბავშვებად დავჭით. 7 წლიდან რომ მოგვდევდა სითბო, ხილის დროს თუ გაჭირვების კარში. მაგრამ ვაი მაგ უთბილეს გულსაც, მოერია მწუხარება სევდა. იავარდი გზად გეფინა მარად და სინათლე ამ ქვეყნად რომ გსდევდა. კიდევ ერთი მოტეხილი ტოტი ჩამოატყდა ვაჟკაცობის მუხას, იქ უფალთან დაივანებ, მაგრამ უშენობას გულს გვიკრავ და ვწუხვართ. 40 დღე მწუხარებით სავსე, წახვედი და ცრემლი არც გვიშრება, მაგრამ შენი ვაჟკაცობა ბიჭო, სამაყოდ გვაქვს და სულ დაგვრჩება. შენ ისეთი მამიშვილი გვყავდი და გვარს ისე უხდებოდი შვილი, რომ სოფელით სამაყობდა შენით, სადაც მამას ქონდა დიდი წვლილი. უსამძიმრებ ჩემ მშობლიურ სოფელს და მირიან უშენობით ვწუხვართ. ვაი, სიკვდილს ტოტებს როგორ გვაცლის, შენ წმინდა სულ შევავედრებთ უფალს. ლაურა ბაღაშვილი, თანაკლასელები. მირიანი რაღაც განსაკუთრებული იყო. დიდ მწუხარებას განვიცდით, ვინც ახლოს ვიყავით მასთან, ნათელი მირიანის სულს. ჩვენ გულში და მეხსიერებაში მირიანის სახელი არასოდეს დავიწყებას არ დაექვემდებარება. შეხვედრამდე ძმაო, ჯემალ კოტაშვილი, თანაკლასელი. მირიან, სამწუხარო რომ დღეის შემდეგ შენ წარსულში უნდა მოგიხსენიოთ. შენ ჩემი მეხსიერებაში დარჩები როგორც დიდი კეთილი, უწყინარი ბავშვი. ჩვენ შენთვის აღარ ვიარსებებთ. შენ კი მუდამ იცოცხლებ ჩვენ გულებში. მირიან, 2019 წლის 7 ნოემბერი. გილოცავთ მრავალჟამიერ მოგლოცოს. შენ ვეღარ მომილოცავ. მე კი ყოველთვის მოგიხსენიებ ლოცვებში, მშვიდობით. დალი ბაღაშვილი, მეგობარი, მირიანს. შენი გულით და კაცობით იმედი იყავ კლასისა, მარად დარჩები ჩვენს გულში კვალი ნათელი კაცისა. მაყვალა ჯინაშვილი, თანაკლასელი. მირიან, ჩემო ერთადერთო ნათლულო, ჩემო ბავშვობის ტკბილო მოგონებაო. როგორ გამომწარე, მოსვენება დამაგარგვინე. მირიან, შენ მაღლა მიებარე უფალს სამეფოში. თუმცა ჩემს გულშია მაინც შენი სული. მანდ რომ მოვალ, მაგრამ მანამ ძნელია, მანამ შემინდე რომ ისევ აქა ვარ. ნიაზი ალავერდაშვილი, თანაკლასელი, ნათლია. კენჭლის მტანჯველი გრძნობა არ მტოვებს. მირიან, მე შენ როცა გიხსენებ, თუ ჭამლუკმა ყელზე მადგება, თუ სვამ უცებ
სუნთქვა მეკრება, თუ ვიცინი, ხიბილი მეყინება, თუ საუბრობ სიტყვა მიწყდება. მირია, დავიქნია ხელი და წახვედი. შეგვატოვე ამ ხელა ნაღველს, ამ ქვეყნიურ სოდვა მადლს და დავითარებას, ფიქრსა და ჯახებს და უსრულებელს. ახლა მარტო ვარ, სოფლად, ქალაქად. ერთად ვიყავით ჯერ კიდევ გუში, მაგრამ რა წაშლის სიკვდილის გარდა, იმ კვართს, რომელსაც მიტოვებ გულში. ლაურა ბაღაშვილი, თანაკლასელი. დიდი გულის ტკივილით უძღვნი ამ ლექს ჩემს საყვარელ თანაკლასელს, მირიან ალადაშვილს. სანთელი ჩაქრა, თითქოს მეხიც გავარდა ცაში. ბუნებას ირგვლივ შავი ჩადრი გადაეფარა. ცა მოიღრუბლა, შუბლი შეკრა მრისხანეთ წამში, რომაც ზევიდან გლოვის ცრემლი გადმოეღვარა. ცა მოკვტაცა მუხანათ მაწვდი სოფელმა. კაცი, რომელიც ქვეყნად მხოლოდ სიკეთეს თესდა, გადიხარხარა ცინიკურად მეფისტოფელმა და ჩვენი გული მწუხარებით ისევ აგვნესდა. გულმოწყალებით თანადგომით გამორჩეული, თვის ლუკმას ყველას უწილადებდა. საკუთარ თავსაც გაწირავდა შიმშილისათვის, თუ ის ნეული გადარჩებოდა. მაშმუდა მენთოს შენი სანთელი, კაცურ კაცობით მოპოვებული. შენ თავთან მუდამ ვარდი ყვაოდეს ჩვენო მირიან, ბულბულის ტვენით გახარებული. პატატიშვილი,